აი ამიტომ არის საჭირო ქრისტიანობის განმტკიცება. მე მღვდელი ვამბობ ამას, სამღვდელოების განწმენდა უღირსი მღვდლებისაგან. მე შემიძლია კონკრეტული მაგალითებიც ჩამოგითვალოთ. აი მაგალითად, ინკოგნიტოდ ვამბობ, რა თქმა უნდა, პიროვნების შეურაცხყოფას დამცირ, გაკითხვას არ ვაპირებ. უჩივია მღვდელს, რომელიც დაკავებული იყო კორპუსების აშენებით. სამი კორპუსი მეტნაკლებად დააშენა, თითქმის ვერაფერი ვერ დაასრულა და ახლა რამდენიმე თვეა გაქცეულია უცხოეთში ამის გამო. რა მღვდლის საქმეა კორპუსების შენება და ბიზნესი, გეკითხებით თქვენ? ასეთი მღვდელი ვერ დამწყსის ქრისტეს ერს. ვერაფერს ვერ მისცემს. შეიძლება დააბრკოლოს და დაბრკოლებულიც არიან და ეხლა აპირებენ ჩივილს საპატრიარქოში. ის ხალხი, რომელმაც ფული დახარჯა და ვერ მიიღეს ბინები. ზოგი ბინა ორჯერ არის გაკიდული. რა უნდა ამ ადამიანს სამღვდელოებაში? იცით რა მამაო არ უნდა განიკითხოთ და რატომ? ჩემმა უფალმა და თქვენმა უფალმა როცა შევიდა ტაძარში, გააკეთა შოლტის მაგვარი რამ და სყიდველ გამსყიდველები მოვაჭრეები ეკლესიაში ყველანი გაყარა გარეთ. და მამათა განმარტებით ეს მოხდა არა მარტო ისტორიულად, ეს არის წინასახე ქრისტეს დიდებით დაბრუნების, ანუ როგორც პეტრე მოციქული თავის ეპისტოლეში ამბობს, ჩვენი სამღვდელოების განკითხვით დაიწყება საყოველთაო განკითხვა. რატომ? ვისაც მეტი მისცა, მას მეტიც მოეკითხება. ხელმწიფება და მადლი რომ მოგვცა იფქლი, როგორც იგავში ამბობს, და თავის დროზე უნდა დაურიგო ეს იფქლი, ფქვილს ნიშნავს ძველ ქართულად, ანუ პურს. რატომ არ აკეთებდი ამას? შენ როცა უნდა გესაზრდოებინა სახარების სიტყვით და საიდუმლოებით, შენ დაკავებული იყავი ფულის კეთებით, ბიზნესით. არიან მღვდლები, ესე იგი ვალუტის გადასახურდაველი ჯიხური აქვთ. რა თუნდა? და ვიცი რომ იყო მღვდელი, რომელსაც ტოტალიზატორი ჰქონდა. რა უნდათ ამ ხალხს ეკლესიაში? დავით აღმაშენებელი იმით არის კიდევ აღმაშენებელი და დიდი ჩვენი მირონცხელური სახელოვანი მეფე, რომ მან დაიწყო ეკლესიის განწმენდით, სამღვდელოების. ეკლესია თავისთავად, როგორც ქრისტეს წმინდა სხეული, როგორც პავლე მოციქული გვასწავლის, არის წმინდა, მაგრამ სამღვდელოება არის განსაწმენდი. უნდა აღდგეს საეკლესიო სასამართლო. ზვიად გამსახურდიას დევნისა და გაძევების ერთ-ერთი მიზეზი იყო, რომ ის, რომ ჩვენ მეგობრები ვიყავით და დავრჩით ასეთებად, იყო ის, რომ მას იგი მორიდებით ითხოვდა, რომ აღმდგარიყო ეკლესიაში საეკლესიო სასამართლო. ჩვენ მასთან ერთ-ერთი ბოლო საუბარი გვქონდა, რომ მირონცხებული მეფობა უნდა აღდგეს საქართველოში და საჭიროა საფუძვლები მოვამზადოთ.